პირველ რიგში მოვითხოვ თითოეული სამსახურის მუშაობის გამჭვირვალობას და მაქსიმალურ კომუნიკაციას საზოგადოებასთან. თბილისელებმა უნდა იცოდნენ თქვენი საქმიანობა. რას აკეთებთ კარგად, ან რა უნდა გააკეთოთ უფრო კარგად. რა არის დასახვეწი, ან რაში ჭირდება საზოგადოების გვერდში დგომა. დავიწყებ მერიის ადმინისტრაციით, ბატონი ვლადიმერ ჭიღლაძე, მინდა წარმატებები გისურვოთ. იურიდიულ საქალაქო სამსახურს უხელმძღვანელებს სერგო ბირკაძე, წარმატებები. საფინანსო საქალაქო სამსახური გაიოს თალაკვაძე, წარმატებები გაიოს. ზედამხედველობის საქალაქო სამსახურს უხელმძღვანელებს გიორგი ბაგრატიონი. ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახური გელა ჩივიაშვილი, წარმატებები. კულტურის საქალაქო სამსახური ქალბატონი სოფიო ხუნწარია. განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურს ირაკლი გულავა უხელმძღვანელებს, წარმატებები ირაკლი. ტრანსპორტის საქალაქო სამსახური მამუკა მუმლაძე, წარმატებები. ეკოლოგიისა და გამწვანების საქალაქო სამსახური გიგა გიგაშვილი, წარმატებები გიგა. შესყიდვების საქალაქო სამსახური გიორგი პაპავა, წარმატებები მინდა გისურვოთ. კეთილმოწყობის საქალაქო სამსახური გივი კუბლაშვილი, წარმატებები. უსაფრთხოების საქალაქო სამსახური ნუგზარ ჭონქაძე, წარმატებები თქვენ საქმიანობაში. ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახური ანდრია ვასილაია. მზადავართ 24 საათის განმავლობაში ქალაქ თბილისის მოსახლეობის სამსახურში ვიყოთ და ვიზრუნოთ იმ პრობლემებზე, რა პრობლემებიც არსებობდა დღემდე და კიდევ იქნება. ჩვენ მზადავართ ნებისმიერი ინფრასტრუქტურიდან დაწყებული ყველანაირ კეთილმოწყობაზე ქალაქის და გვინდა რომ უფრო მეტად იყოს კეთილმოწყობილი, უფრო მეტად იყოს გამართული ინფრასტრუქტურულად. ქალაქ თბილისის ეკოლოგიაზე ზრუნვა არის უდიდესი პასუხისგებლობა და გამოწვევა და სწორედ ამიტომ ჩვენი ხედვაა რომ დაინერგოს თანამედროვე ევროპული ტიპის გარემოსდაცვითი მართველობა, რომელიც პირველ რიგში ორიენტირებული იქნება ქალაქის მოსახლეობის ინტერესებზე და საჭიროებებზე. შესაბამისად ეს გამოიხატება ქალაქმშენებლობის, ტრანსპორტის ნაკადების, დასუფთავების, რეგულირების საქმიანობებისა და სტრატეგიების ინტეგრაციაზე. ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო შემოთავაზება, იყო ერთგვარი გამოწვევა და იმ წარმატებული ინფრასტრუქტურული თუ ურბანული პროექტების პარალელურად ფიქრობ კულტურის საქალაქო სამსახური იქნება მოწოდების სიმაღლეზე და ძალიან ბევრ ამბიციურ პროექტს ნამდვილად პირდებით.